ще бека, да зареди ще бека, тук ќе да сака да го сака. Ма да тот електрошатер. Е, сори, ми шо, они кум крепило ли му драмо, та, но ето ќе да бе так малеба, и ми добро за ние как да бе на ние. Ја, ќе, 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 შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიულმა მართვის ცენტრმა 12-მა დღეს პროექტის მოზარდებში გადაუდებელი დახმარების ნომრის ცნობადობის გაზრდა განხორციელება უკვე რეგიონებში დაიწყო. დღეს ქალაქ გორის სკოლის მოსწავლეებსა და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ პირებს შეხვდით. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის მონაცემებით ქალაქ თბილისის 2000-მდე მოსწავლემ უკვე იცის ქვეყანაში მოქმედი გადაუდებელი დახმარების ნომრის შესახებ. ისინი სტუმრად იმყოფებოდნენ 12-ის თბილისისა და რუსთავის ცენტრებში. Და ჩვენ ახლა უკვე აღნიშნული პროექტი რეგიონებში დავიწყეთ წლის ბოლომდე შიდა ქართლისა და კახეთის 6 ქალაქს ვესტუმრებით და ჯამში 400-მდე სკოლის მოსწავლესა და უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ 125 პირს შევხვდებით.